რა არის ეს ჯიმ? სად მომიყვანია აქ? კრუასანით და იმით გინდა, თუ ცხელი შოკოლადით პახმილიდან რო გამოვიდეთ, რას მელაპარაკე? როგორ რა ფერ გეტყობა ბიჭო, ქუთაისელი რო არა ხარ შენ? ჰე, რაზე არ მეტყობა ბიჭო? მეტი ჩარა რომ არ ვარ თქვენსამით მაგიტომ ხომ? ოხ, შენ რა ხარ, პიჭიკი, ა? ბიჭო, მომისმენ. ხო. ქალაქში დარჩა რაიმე ზავიდერია იმნაირი ჩვენ მისია რო გვეღო და არ გადაგვეხადა? შენი ბიჭო, შენი ბიჭო. ესე იგი რას მეუბნები ახლა შენ მე რომ მაგაც გავხსნათ მისიების საბანკო რეკვიზიტი? სიცხული არ მიგო სიცხული. რა არის ბიჭო, სირცხვილი, სირცხვილი იგია ჩემო ძამია. რომ მიხვალ რაღაცა ზავიზენიაში, მისიას რო ეიღებ და რო არ გადაიხდი, მაგი არის სირცხვილი, ეიგე? კი, მაგი კი, ებიგე ბიჭიკია, მაგრამ ბიჭო, ერთი ზავიზენია მაინც არ უნდა დავტოვოთ ქალაქში მუზეუმის სახით ისე მისიები რო არ უნდა მქონდეს. რა გვინდა ვითომ? ჭირდება? ბიჭო, ეს კაფე სულ არ არის ვრეულის ხილა. და მათ საიდან ექნებათ მისიების ვრეული? გადავიხადეთ ისე ჯობია, გადავიხადეთ, კი. გადავიხადეთ, მაგრამ რამდენი გაქვს ფული შენ? მე მაქვს 4 ლარი. შენ რამდენი გაქვს? 3. მე ბიჭო, იმას უნდა 8 ლარი უნდა მე მგონი, მაცადე. 3 პლუს 4. ხო. 7 ლარი გამოდის. რა ვქნათ, იცი, მე გეტყვი შენ. ხო. ჩვენ ევიღოთ ახლა ცხელი შოკოლადი. კი ბატონი. გავაცილოთ. ხო. და 7-ს გამოგვარჩევენ. გამოგვაკლებენ? ხო, აბა. მაგი კაი აზრია. ხო, აბა რა გეუბნები? მაგი კაი აზრია, მაგრამ მიმტანი რომ არ არის, ყურადღებას არავინ არ გვაქცევს და. დაუძახებ, კაცო, მიმტანს, ა? მიმტანი! მიმტანი! ხო! მიმტანიშ! მიმტანიშ, მიმტანოვნა! არავინ არ არის მე მგონი. აი, შევალ და დაუძახებ, რა. მიდი, მიდი, აბა, მიდი. დაუძახებ, კაცო, აქ იქნება რაღაცა, აბა, სად იქნება? გაცივდება და მიმტანიშ! ლარი გამოაგდება, სწორი? მიმტანოვნა! მიმტანი! კაცო, აქ არის მიმტანი, არა ყავ თუ რა ფერაა თქვენი საქმე, გამაგები? გამარჯობა. დაგიმარჯოს. ამხელა ფილარმონია კაფე რო გაგიხსნია, დაგანა თქვენ? მიმტანი არ უნდა გყავდეთ, კაცო. არა ბატონო, მიმტანი არ ყავს, თვითმომსახურება აქვს. თვითმომსახურება რას ნიშნავს? აი, კერძები რომელიც გნებავთ, აიღეთ, ფოდნოსი შეგიძლიათ დაიდოთ და მიირთვოთ გემრიელად თქვენით. აი ისე კაცო, რაც მინდა, ევიღოთ ჩემთვის და წევიღო და კი, თქვენით აიღეთ, არჩიეთ რომელიც გნებავთ და გაიგიტანეთ, მივირთვით გემრიელად შეგიძლიათ. მაცი მე ვიცი, შენ გენაცვალე, მაშინ რაზეა ლაპარაკი? აქედან მოუვლია ხომ ასე? მოუვლარით ბატონო. ეგენი ეგი უყვარს, იმ ეგრელია უყვარს, ეგი, მაგრამ ხორცებში რა შევიდა იქანა? იქიდან? ხორცებში იქიდან უნდა შეხვიდეთ. აა ბიჭო, ხო, როგორია? მოდი აქეთ დამძანდი. აა, ტრადე გამევიტანი აქეთ. რა არის ბიჭო ეს? ეს ვეყოფა ორი დევი ვიტკაცი მზივართ აგერ, ჰა? მაცადე ბიჭო, ცოტა ხანი, მაცადე ერთი წამით. ჟამე ჯერ ეგი და მერე იქნება კიდე რაღაცა, მაცადე ერთი წამით. მე ვიცი ჩემი საქმე. კაცი ნაკლებია აფერისტი კი არა ვარ, მე შეგენაცვალე. ვიცი მე ჩემი საქმე, რაღაცა. ჩუდი ბიჭო, არ გაგვიგონ. მიდი ჭამე შენ და კიდე იქნება რაღაცა, მაცადე ერთი წამით. ჩუმად იყავი ბიჭო, ხმა ესმით იქეთ. ჭამე დაგრელი, ჭამე რომ მიასწრი, მაცადე. ჭამე, ჭამე, ჯერ. ბიჭო, წვენია ჯერ გამომიყვანო ცოტა. კაია ხო? გემრიელია? თუ რა გადრელია ბიჭო? რა იყო ბიჭო? კაი იყო? კაი კი იყო, მაგრამ არ მეყო. ცოტა იყო. შენ გეყო? მაცადე ბიჭო, მე ვიდან კიდე რა იყო, რა გველეშაპი გახდი ამნერი. კიდე მოიტან? მე ვიდან კიდე მაცადე ვიდან. შენ გეიხარე მაგ ბიჭო. აა, ზუგუია. მე ვიდა ახალი ბიჭო. დედა, რა მოიტანე ბიჭო ეს? ნო, ეს არის მადამ ბოვარი. მადამ ბოვარი ქვია მაგას? აბა რა გონია შენ? მიდი ახლა. დედა, რა მაგარი იქნება ეს, ა? ეს შანგალი გამომართვი, ეგი გამომართვი. და შენ გადაიღე პირველი. მე გადავიღე პირველს. აუ რა გამევიბესკვე ბიჭო, აღარ მინდა, აღარ მინდა. მეც ეგრე ვარ ბიჭო, მეც ეგრე. დღეიდან ახლა თითქმის 1 საათი კიდე აღარ მომშვიდება მე ვატყობ, კი. კარგად ვარ. რა ვქნათ ახლა წევიდეთ სახლში? წავიდეთ აბა რა უნდა გვქნათ? ცოტა დავისვენოთ კაცო, გავშალოთ ფეხები. ო, აღარ შემილია. წამოდი შეგენაცვალები. წამოდი. წავედით, ა? წამოდი. იზა. წავედით. უკაცრავად. ბოდიში, მაგრამ სად მიბრძანდებით? სახლში მივდივართ სახლში. ცოტა დავისვენებთ კაცო, თქვენ აქ ის არ გაქვთ მენიუში ტახტი და ცოტა მუხლებს გამართა უნდა ჭირიმე. კი ბატონო, დაისვენეთ, მაგრამ თანხა გაქვთ ჯერ გადასახდელი 157 ლარი. მოიცა, რა თანხა? შენ არ მითხარი, თვითონ მსახურება აქ ანა, ხო? კი, გითხარით მერე. მერე ადექი და მე მსახურებ, შენ თან შეგენაცვალე. ჩვენ ხო არ მეგემსახურებთ, აქ ანა კაცო. სად თანხა გაქვთ ბატონო? სიცხვილია ბიჭო, სიცხვილი რას გადრულობ? მამისტოლა კაცი არის, როგორ ეკამათები ბიჭო? არ შეიძლება ესე. გავიგე, მაგრამ კიდე ხმას იღებ კაცო, ამ ხალაკაცო, გელო ამ რას ლაპარაკობ, ახალგაზრდა ბიჭი ხარ? როგორ გეკადრება კაროჩე? სულელი ბიჭო, მაგი უნდა მაკადრო, ამ ხალა მამისტოლა კაცი ვარ მე.